დიახ. მიიღეთ თუ არა ანონსი? გასაგებია მე არა. წუხელაც მივიღე ანონსი. წუხელაც მიღე და რა ეწერა იმაში, რომ 10 საათზე იყო შეხვედრა და კომენტარებს აკეთებდნენ იქ. ქალბატონო, ეს დახურულია ეს შეხვედრა? ხო და ეს მაინტერესებს. რა რატო ლაპარაკობდით, რომ ვიყვირებ და ვერ არ მithქვამს ქალბატონო, საერთოდ სიტყვა ვიყვირებ არ მithქვამს. სად გითხარით? კარგი, ეხა ქალბატონო, ეს მაინტერესებს, ეს შეხვედრა დახურულია? ეს პრეს-რელიზი თქვენი შედგენილია და აქ გიწერიათ, რომ 11 საათზეა შეხვედრა. მე მოვედი 11 საათზე წუხელ გამოგზავნილ პრეს-რელიზი, თქვენც იგივე დამთავრეთ? დიახ. დამთავრეთ. დახურულია ეს შეხვედრა? ეს შეხვედრა დახურულია, რატო? იმიტომ რომ კომენტარებს კომენტარზე არ დიქტოფონზე ვილაპარაკოთ? კი ბატონო, რა ვქნათ ჩართულ დიქტოფონზე თქვენ მეუბრები არ შეხვიდეთ და თქვენ არა, ჯერ არ უნდა შეხვიდეთ. დიახ. ოპერატორები შევლენ, თუ უკვე შესულები არ არიან, გადაიღეთ კადრები? არიან შესულები? ხო, ოპერატორები გამოვლენ და დაელოდებით. ჩაწერაზე არც არის საუბარი, დასწრებაზეა არ არის დასწრებაზე, არ არის საუბარი, აქ არის კომენტარებზე ლაპარაკი და ერთი წუთით დამელოდეთ. ეს დახურული რო იყო, არსად არ დახურული სად არის ეს? ერთი წუთით, ხო? და კომენტარის ჩაწერაზე არც ყოფილა საუბარი. ერთი წუთით რა, ძალიან ბევრს ლაპარაკობთ. მე რას ნომერი ხო ისი? მე რა ვაფშე? აუ რა კომენტარებსაც არ იმასმნით, არ უწერთ?.